გაეროს განვითარების პროგრამამ და საქართველოს დაცული ტერიტორიების სააგენტომ ერთობლივი პროექტის შედეგები წარადგინეს. სამწლიანი ინიციატივის მეშვეობით თუშეთის დაცული ტერიტორიების ბიომრავალფეროვნების კვლევა განხორციელდა. ასევე გაუმჯობესდა დაცული ტერიტორიების პატრულირება, ეკოტურიზმის პერსპექტივების შესწავლა და ადგილობრივი მოსახლეობისთვის შექმნა დამატებითი ეკონომიკური შესაძლებლობები ბიზნესთან თანამშრომლობის თვალსაზრისით. დღესვე სტუმრებისთვის გაიმართება ფოტოგამოფენა და დოკუმენტური ფილმის ჩვენება. კავკასიური ჯიხვი და ნიამორი. ჩატარებული იქნა ძალიან ბევრი სამუშაოები, როგორიცაა ბიომრავალფეროვნების მონიტორინგი, ეკოტურიზმის სახეობების განვითარების შესაძლებლობა და ასევე ბიზნესთან ჩართულობით ადგილობრივი მოსახლეობისთვის დამატებითი შემოსავლის მიღება. ძალიან მოხალული ვარ, რომ თუშეთი არის სხვა თუშეთი უკვე დღეს იქ დიდი აქტივობებია, იქ ხალხი დაბრუნდა, იქ ადამიანები, ადგილობრივი მოსახლეობას შემოსავლები გაუჩნდა და ეს პროცესი უფრო და უფრო ვრცელდება და ვითარდება. ამ უმშვენიერესი ბუნების რეაბილიტაცია უფრო მეტად გაზრდის ტურისტების რაოდენობას საქართველოს ამ ულამაზეს კუთხეში. ჩვენ სწორედ ამაში ვეხმარებით დაცული ტერიტორიების სააგენტოს. დღევანდელი პრეზენტაცია ეხებოდა იმას, თუ რა გაკეთდა და რა იგეგმება თუშეთში სამომავლოდ.